განცხადება და ითხოვენ რომ განვიხილოთ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული პირების და პოლიტდევნილების საკითხი. ამ განცხადებას და ამ პრობლემას ჩვენ ბუნებრივად თვალს ვერ დავხუჭავთ და რეაგირების გარეშე ვერ დავტოვებდით. ამიტომ მომზადდა საკითხი და დღეს მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი 15 კაციანი უფლებადამცველებისგან, მხოლოდ რომელიც მომზადებს ჩვენს კომიტეტს და შეისწავლის იმ პირთა საქმეებს, რომლებიც შეიძლება მიჩნეულნი იქნენ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულება, და ჩვენი კომიტეტი იმჟელებს საბოლოოდ და მიიღებს ამაზე გადაწყვეტილებას ორი კვირის შემდგომ. ეს არის ის ვადა, რა ვადაში სამუშაო ჯგუფმა უნდა დაასრულოს მუშაობა, და ჩვენ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას ამის თაობაზე, მოვამზადებთ შესაბამის დოკუმენტს, რომელსაც პარლამენტს წარუდგენს შემდგომ უკვე საბოლოო გადაწყვეტილების საკითხზე. ეს სია გადმოგვიგზავნა უფლებადამცველთა კომისია, რომელიც ჩართული იყო და ბოლო სამ წლის განმავლობაში მუშაობდა, არის 185 კაცის სია და არის პოლიტიკური ნიშნით დევნილთა 13 კაციანი სია. თუ დამატებით არის ვინმე, ვისაც აქვს სურვილი, რომ განიხილოს კომისია სამუშაო ჯგუფმა პოლიტიკური ნიშნით მათი დაპატიმრების საფუძვლები. ამ ორი კვირის ვადაში, 5 ნოემბრიდან 19 ნოემბრამდე, უნდა მომართოს ჩვენს კომიტეტს და ყველა ეს განცხადება ბუნებრივია ექნება შესწავლი. უმცირესობის დატოვა პროტესტის ნიშნად და ორი მიზანი დაასახელა, იქნება რომ დაკომპლექტება მოსა მიკერძოებინ, ანუ ეს ორგანიზაციები, ანუ რეგიონები, ასე ამბობენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, და მეორე რომ სიაში არიან ჩვენს შობის ბალდები გასამართლებული ადამიანები, და ეს საფუძვლად ქმნის რომ ჯაშუშები შეიძლება აღმოჩნდნენ ხელთავებს. პირველი ნაციონალური მოძრაობა დღეს მოსული იყო განწყობით, რომ მათ უნდათ ხმაური დაეტოვებინათ და ჩაშლოთ სადეს ხდომის. ამიტომ ამ განწყობით იყო მოსული. ბუნებრივია, მათთვის მძიმე მოსასმენია, როცა პოლიტიკურებზე საუბრობთ, იმიტომ რომ ეს სწორედ იმ წინა ხელისუფლებას ეხება, რომლის წარმომადგენლებს თვითონ არიან. ამიტომ ესმის მათი ნერვიულობის, როცა დაეტოვებინათ ხდომა, გადაწყვეტილება უმრავლესობით მიიღებოდა ისეთ როგორც მიღებული იქნა. ვინ რა ბრალდებით არის, ეს არ არის არსებობა. თავარი არის ეს ხალხი პოლიტიკური ნიშნით დააპატიმრეს თუ არა. სახელს რაც დაარქმევდა სასამართლო, ამას არ ვიხილავთ ჩვენ, ვიხილავთ ნამდვილად მოხდა თუ არა პოლიტიკური ნიშნით მათი დააპატიმრება. მესმის რომ მათთვის ეს ძიმე მოსასმენია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენმა ქვეყანამ ეს ლაქა უნდა ჩამოირეცხოს და ჩვენ ვიხემძღვანელებთ ევროსაბჭოს მიერ დადგენილი კრიტერიუმებით და ევროსაბჭო მოუწოდა ყველა წევრ ქვეყანას და ეს ქვეყნებად ჩვენს საქართველოს